გუნდი დაფუძნდა სულ სამი თვის წინ. ჩვენთან უნივერსიტეტში ტრადიციულად ტარდება ხოლმე ტურნირები შემოდგომაზე და გაზაფხულზე, სადაც ყველას აქვს თავის გამოჩენის საშუალება და შესაბამისად იქ გავიცანით ერთმანეთი. Да ესე დაგვებადა იდეა, რომ ჩვენც მივიღოთ მონაწილეობა ისე ტურნირებში, როგორც არის უნივერსიადა და ფუძალის ასოციაციის მიერ ჩატარებული სხვა ტურნირები, რომელშიც საკმაოდ ბევრი უნივერსიტეტი მონაწილეობს. წინაზე კარგი შედეგიც ჰქონდა, მეოთხე ფინალში გავედით და თესეუს გუნდთან გამოვარდით, რომელიც საკმაოდ ძლიერად მომზადებული გუნდია და უნდა აღინიშნოს ასევე გულშემატკივრების ფაქტორი, ფაქტობრივად 95% მათი ქომაგები იყვნენ და ალბათ ეს იმის ბრალია, რომ ახალი გუნდი ვართ, იმედია გაიგებენ ჩვენ უნივერსიტეტშიც ჩვენი გუნდის შესახებ და დაგვეხმარებიან და ამ ხრივ არ ჩამორჩებით სხვა გუნდებს. ეხლა გუნჩი ვარ დაახლოებით 15 კაცამდე, ვთამაშობთ დევის ირაძის მემორიალზე, რომელიც არის საქართველოს ფუძალის ასოციაციის მიერ ორგანიზებული საკმაოდ ძლიერი ტურნირია და აქ არამარტო სტუდენტები თამაშობენ, არამედ პროფესიონალი ფეხბურთელებიც და პროფესიონალური გუნდებიც. მეოთხე ფინალში ვეთამაშებით ღია უნივერსიტეტს, რომელთანაც ძალიან დიდი შანსი გვაქვს მოგების და შემდეგ იქნება თესევ, რომელთანაც რევანშის აღება გვინდა, შესაბამისად გაორმაგებული мотивацией вымзадებით და იმედია რომ რევანშს ავიღებთ მაყურებლის და გულშემატკივრის მხარდაჭერით. Ну, ძირითადად ჩვენი შიდა ჩემპიონატი ტარდება ხოლმე წელიწადში ორჯერ და ყოველ წელს ემატება ახალ-ახალი კადრები და რა ვიცი, ეხაც შევეცდებით რომ შევამჩნიოთ და ავიყვანოთ კარგი მოთამაშეები და ამითი უფრო და უფრო გაძლიერდება გუნდი. Ну, არსებობს стереოტიპი, რომ ფრიუნიში ვერ ასწრებენ ფეხბურთის თამაშს და სპორტისთვის ყურადღების დათმობას, იმიტომ რომ სულ სწავლაზე არიან გადართულები. ჩვენი მოწინააღმდეგე გუნდებისგანაც ეს გაგვიგია, რომ როგორ უნდა მოგვიგონ სულ სწავლობენო, მაგრამ შედეგი მაინც გქონდა საკმაოდ წარმატებულის და რა ვიცი, ჩემი აზრით შესაძლებელია შეთავსება სპორტის და მესადინეობისაც და კარგიც კი არის ალბათ ეს ყველაფერი.